Ես գանապիրաս, մաղալի խիստոց է իչտակաց, ասուլի խուդավ է գրչամ ուդիոտ, շոր եախլոս, խեպ սադաբուչքեպ շորիս, դրոսատարև դնդա սերնով դեն իմց արմոյվ իստանամշրում լեմի, ռումելսաց ես կացի է գութումդ։ Როგორც სამედიცინო ცნობარის უკანასკნელი დროის სტატისტიკა დასტურებს, ბუნების წიაღში დასვენება გონებრივად მომუშავე ადამიანის შრომის უნარს 20-30%-ით ადიდებს. კი, კი. ამის შესახებ მე იტალიაშიც მითხრეს. აჰა. კი. დარგია. Erti orida sami. Chemi sazrit? Bunebashi aseti gamosvlebi saqiroa gatardes adgelkomis khazit. Et ori sa. Da stakanonis rogoz tsesi. დასერეთ და წარმოადგინეთ დასამტკიცებლად.
ასიანე. ჰა? მოდი არ. ერთის მოგვიტანე თუ გაციხარ. კარგი. ო. დათი. ასიანე. ასიანე, ასიანე. ჰა? რაღაც უნდა გითხრა და მე გამახსენე. კაი. არ დაგავიწყდა. კაი. ო. Evet, kasiyen. Ha, bir diğer bu kasiyen. Ha, ha, ha. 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 Sira sada sira sira sada sira sira Այնց հա ու խիրու դայից գոյս դխը։ Արույց իմ հոնի։ Արնուզից ինձ ավիտա։ Կե իմ վերսի պետ։ Կա ուչ գիտա չոտ է մետաց ամոսուրը։
დაჩი ჩვენს. მანანა, მოდი გენა. ისეთი გამწერვალე ზბა. მოდი, ძენაი, მოდი. იურა, მოდი. აი, მოდი, მოდი. აი, მოდი. მანანა. მოდი, ჩავა. აი, ო, სამი ბოშტია ჩემი არა. ჩანთა. კაკაია გრი. ვისია, ვისია. ზარდაქჩეს. მოდი, ხაი გამშვი. მოდი, ჩანთა. არა, ჩამოვიტა. Saludos, ¿eh? Oye, un poquito de aire. Sí, bien, va. Sulelia
მთელი უკმე დღე ბრიყვით ხეზე გაატარო. რა მიჭირდა მეც ისე დამესვენა როგორც ყველა. როგორც ყველა ისვენებს. ხია ჩემს. ვინმე მაინც გამოჩნდებოდა ამ ოხრბელზე. ახალგაზრდობა მოიგონეთ, ქალბატონო მამა? დიახ. კარგია, კარგი. მოდი, ვითამაშოთ. ვითამაშოთ? რა ზანებ? ხო? ახლა თქვენ. აბა, სამართვით? მე? სიამოვნებით. ინებეთ? ოპ. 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 დაიცა, დაიცა. ინებეთ? თქვენ გადაგდეთ, თქვენ გადაგდეთ. მე აღარ, მე მეტი აღარ. აღარ. მე აი თუ არა. მოდი. აი ხაფაა. ენზაცია. უცნაური ამბავი შემემთხვა.
მე აქ ყველაზე ადრე მოვედი ველოსიპედით. მოგეხსენებათ ისეთი ამინდი იყო ჩიტების ისეთი გალობა სუნი. ყოველივე ეს დახუთული ქალაქის შემდეგ ქაღალდების არითმომეტრების ასფალტის შემდეგ აი იმ მანქანების ხო და გული აღელდა გაფართოვდა ფრთების შემესა აი ლამის გავფრინდი აი მომინდა რაღაც აი რაღაც მომინდა იცით მომინდა რაღაც არაჩვეულებრივი ბავშვობაში ხეზე ასვლა მიყვარდა ვიფიქრე ეხლა წავალ მეთქი ხო და ვეღარ ჩამოვედი ვეღარ ჩამოვედი ძირს მიშველეთ ნება მიბოძეთ ჩემთვის გაუგებარი დარჩეს მიზეზი თქვენი ასე ვთქვათ ხეებზე ფოტი არისა და საერთოდ დამანებეთ თავი დამანებეთ თავი და უცდილობ ჩამრიოთ თქვენს აბნეულ დაბნეულ საქმეებში თქვენ სულ მუდამ რაღაცას ოინბაზობთ იქ ამორტიზაციის ცნობაში ფაქტებიდან გადაუხვიეთ აქ კრებაზე რაღაც გაუკვეულ ჰიპოთეზებს ამოაყენებთ არა გეთაყვა მე ამ საქმეში ხელები დამიბანია ოკეი მერე თქოს მოგიდათ პასუხი ბიზაბრაზი რამას? გამარჯობა, რამას. სალამი. ხეზე ვარ მე. ოჩა? სად არის ცირა? რა ვიცი, სად არის ცირა? ცირა აი იქ ნახე. არა? აკე. გოლი აქ თუ იქ ნახე. ისე. სად ნახე? შენ ასე გონია? ხო. არა, მე ასე არ ფიქრობ. ფიქრობ, ფიქრობ. შენ ისეთი წარმკაცი ხარ, ისეთი არა ამ ქვეყნიური. შენი ყოველი მოქმედება, შენი ყოველი გაჩვენი გაჩვენი თომერტი ქტავს. ნაიმე, დაიყო. გამოხტა. გაზიანე! აქ ვარ, აქ. გაზიანე! უბედურება შემემთხვა, ხეზე ავედი და ძირს ვეღარ ჩამოვდივარ. ვეღარ ჩამოვდივარ ძირს, მიშველია, ყელი გამიშრა, მწყურია. ჩამოვაგდე მანეთი და ლუდს მოგიდა. ლუდი ლოხრობად მინდა, კიდე მომიტანე, კიდე! მაცადმე მეტყევე იქნება ან სხვა. სწრაფად! რა დაყვირებს, როგორ? როგორი რა გაყვირებს? ჩემი ჯამაგირის პატრონს ის არ მეყოფა. ქაღალდები ვატარო.
ეზოები ხვეთო და ახლა კიდე შეიძლება თარტყუნებს დიო ხებზე? მაშინ ადგილკომიდან დაუძახე ვინმეს. ამას ხედა. გასიანე! გასიანე! ოჰ, შენი თეთა ვაპირე მე, ა? კიდე მომდანია. წადი ტრაპეზონში. აბალონ. Ну, где давли? Вот это. А, что-то там. И вас помню, там когда? Не ცვილია მოგვეჭრა თავი და რატომ რამ ხარ ბიჭო რა მომავი ვიღაცა სულა ხეზე და მგონი ვეღარ ჩამოდის ჩვენ ზარმავიდან ხომ არა ვინმე არა ჩვენგან არ არის ხუჩელა ნელა იცოდე ნელა ნელა თამადები არ შეიძლება ესე თამაში რა ძალიან ვისი ეს როს მე მომკრა მისერა სადნა ეშიე აკეთ მომზანდი ბიჭიკო Thank you.
ვინა ხეზე? ფარნაოზი. ა? არ ჩამო? ჩვენი ფარნაოზი. ფარნაოზი. ჩამოდი, წვიმს ვერ ხედა. მეც აღარ ვიზამ. ნელა, ნელა. შემოუტრიალდი. ახლა მიწაზე ვეღარ დაეტიე, ხომ? ვეღარ დაეტიე, ხომ? ამ ხელა მიწაზე. ვეღარ დაეტიე. მოკლედ. დღეს ჩვენ ამით, დღევანდელ დღეს წერტილს დავუსვათ. ხოლო რაც შეეხება ხვა, დილით სანამ სამუშაოზე გახვიდოდე. უპირველეს ყოვლისა დირექტორთან შევალ. არის მე! მე მეც აღარ ვიზამ. აღარ ვიზამ მეც! რა გინდოდა ხეზე? რატომ ახვედი ხეზე? ბავშვობა მომაგონდა. რატომ ახვედი ხეზე? პოეზია მომინდა. მაშინ ხეზე დაგინოდა.
Pavirosi, momenti. Sì, momenti. Ασάντι. Хомар гэцгэнэ санте бэларом цагарты. Ургига дребат. Раз бцанэ. Մե մաս սպեցիալ ուրատ վինախավ, դիկրը վին մեզ մոյեցոնոս մետքի։ Մաս հատ մի գտեմ։ Հասամբով, մի ձալիան, ձալիան մի խարի էտ գտաշեղվետր։ Կոտի, դանում գալ խորովս։ Շլապա, հոմարդլա, իսը ծխելա։ Սատոլը։ Սատոլես ջիբեշի շե վինախավ։ Ասե ու պրոգարի։ Այյա մուրցրը դալ ուտղաս կիլոգրամյանի դատգնաբակ։ Դիտեպից մալ թուլեպս ուտղացալ։ Ուլի շե նիշմա, մի ուղի դավատ ստիլիս տորի դա ուղեցը նովիսա, թելի սիցխադի չէ իզլեմ այդքոսվոմ, իրդապիրի դա ոբիեկտ ուլի։ Մուլ տանո։ Այս տքենի շե նիշմա, մեմ խիտ ուղվ չմակսես ուգանաս տելի շեմ չնեվա, Սխադիա, հաղացիտ, շե ուրաց կավիտ, հետիմ սեմ։ Սխադիա, հաղացիտ, Չէ ուրաց կավին, ռագիմ ձը, դամնա շայովա։ Չեմի դանա շավուրի, դուք ես մի մար։
ჩვენი მოქმედება ჩემს მიმართ იმდენად კანონზომიერია და სამიანი რომ ყოველგვარი პროტესტი ჩემს დედაბერ სიბეცე ჩემი დანაშაული ამ კაცის მიმართ ბოლომდე გაურკვეველი დარჩა. ვერ გავიგე. მარა მისამართი თუ იცის პოლიკარპე ვალერიანოვიჩმა? კაცო, რა დუნდა მისამართი მანქანა გავზანეთ ისმის და უსახელეთ, ბატონო. ორი ერთნაირი ჩიქა მოიტანე, ცოტა ყურადღები მოიტანე. ამ ცოტას გამოსული. სიგარეტი მოაყოლე, ცოტა. რომ ესე ყოლხილა. შირი. ყარ ვიცხინე ოთა, რა? არა, შემოსეთ. ერთი წუთით. ჯეიბი, ჩა, წამო, წამო, სახლებაში შეკეთა.
Ты пришел, а я думала, ты уже не придет. Ты знаешь, я здесь... Валерьянович, Манкана, Ратунда. Манкана, бисмати, Рамос. Вичи, Двадану, Вичи. Маграм, Кац, Пехит, Хомар, Габзан. Вот, Саши, я стану, что вам не здорово приехала. Что? Вы мне сказали? Нет, нет, ничего. Вот я сам никак и кидку. Рарисе, спанке, чекверцхе, Тирамо. Вам ничего. Можем так это. О, сырые яйца, да. Действительно сырые? Да. Можно одну? Яйцо? Сколько ходы до вас? Пожалуйста, пожалуйста. Возьмите, возьмите. Прошу вас. А можно еще? Пожалуйста, пожалуйста, берите. А вы любите сырые яйца? Любите, да? Серьезно? Обожаю. Обожаю. Вот армию ты сейчас. Мекадов, что ты Побег! А что случилось? Рамок-то, Джема, рад. Он тебе опять. Я добрый. Убери, убери. Вообще рагит. Здравствуйте. Салатцели. Сайдан мой дамик. Зайхт. Эхлари зайхт. Аравитар шемтхэлаш. Дадги так. Როგორ შეიძლება? დასაერთო თანხანაგებო, უნდა მოგახსენოთ, რომ ბატონი პოლიკარპე დღეს ჩვენ შორის იქნება, არა როგორც ჩვენი წარმოების დირექტორი, არამედ როგორც ჩვენი რიგითი ამხანაგი. იგი ვერიტანს ლიქნელობასა და ნაფს. ამიტომ დღევანდელი დღე უნდა იყოს მეტად უბრალო და ბუნებრივი. დიახ, ასე უნდა იყოს. იმიტომ, რომ ბატონი პოლიკარპე თვითონ არის მეტად უბრალო და კეთილი ადამიანი. დიახ, დიახ, ასე. და თუ მას რაიმე არ მოეწონა, აი მაგალითად შენ. ბიგო, მე შენ გელაპარაკები. თქვენი ასე ვთქვათ, თქვენი გარეგნული იერი არ არის მაინც და მაინც მოსაჭირო. უფრო მეტი საგანგაშოა. დიახ, იგი ჩრთილს გაყედებთ არა მარტო თქვენ, არამედ მთელს ჩვენს კოლექტივს. მაინც საიდან აქვს ამდენი მლიქნელობა? სახეზეც რაღაც ისეთი ღიმილი. აქ ყველანი ჩვენები ვართ უნაკლო, არავინ არ არის. რა უკუთ? რა მოხდა? პოლიკარპე ჩვენი თავკაცი არის. დამსახურებული ადამიანი არის. დიდ ხალხში აქვს საქმე. ჩვენ ეს მოგწონს. ჩვენ ამას მივესალმებით. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ საკუთარი თავის პატივისცემა არ გქონდეს. დიახ. აი მაგალითად, მე თქვენს ადგილას გადავჯდებოდ მოშორებით. აი იქ. Рад видеть вас. Дай-ка мне холку-дик!
Хомаритке бичи гораме. Адела, адела. Адела. Адели, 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 адели. Адели, адели. Гора перда килевида, адперя. Адела. Коллективის სახელით მადლობელი ვარ. კერდი დაგვიცავით, კერდი. დიდად გმადლობთ. მადლობთ.
გონი გადმომაგდეს. გონი ხდიან. გამომაგდეს. საძიმარი გამხადეს. შარვალი. ფეხსაცმელი რომ გამაძრეს, ამის უარყოფა შეუძლებელია. დამარტყეს. აქური ურთიერთ საწინააღმდეგო გვაზრი არ შეიძლება იყოს. დაწავიდნენ. ამას თვითონ გარემოება ამტკიცებს. ყველაფერს ამას ერთად თუ შევკრიბავთ, იხადება საკმაოდ ნათელი სურათი. კუნდობა! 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 გაკურნეს! ადამიანი გაკურნეს! კუნდობა! კუნდობა!